სრულყოფილებაში იმყოფება ტყუილებში და ეს ყველაფერი მისთვის არის მოჩვენებითი. ეს ყველაფერი ეხლა რა სახესაც გაჩვენებთ თვითონ, ეს არის ნაძალადევი ლიტერატურულად დადგმული სცენარი, რომ თქვენ არ დაინახოთ ის როგორ ცუდად არის. იხჩობა რო იტყვიან. იხჩობა მეგობრებო. იხჩობა. ო, აი ნახეთ. როგორ გატყუებდათ თქვენ? ვინც მიყურებთ ეხლა თქვენ, არა აქვს მნიშვნელობა, მამაკაცი მიყურებს თუ ქალბატონი. თქვენ ხართ ეს და ესაა თვითონ. როგორ გატყუებდათ, ხედავთ? მობრუნებულია მისი კარტი. რა მნიშვნელობა აქვს ეხლა ვინ მიყურებთ? თქვენი პარტნიორი როგორ გატყუებდათ? ასაკობრივი სხვაობა აქვს, მეგობრებო. თქვენში არის ასაკობრივი სხვაობა, რაღაც სხვაობა მენტალური, მორალური, ფსიქოლოგიური. თქვენ უფრო ჭკვიანი ხართ, ის ცოტა ნაკლები, აი მაპატიეთ ამ გამოთქმისთვის, მაგრამ რაც არის, იმას ვხედავ. და თქვენ პარტნიორს იქედან გამოქცევა უნდა სადაცაა, თუ ქორწინებაში იმყოფება.